რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ. ნიკოლოზ სულუკიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ინოვაციური ტექნოლოგია არტევორ ვაასი, ოფთალმოლოგიის ახალი ერა, კომპანია კარლ საისი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. საღამო მშვიდობის ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა 17-17. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ და ჩვენ დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს დარისპან პაშერი, წარმოშობით ინდოელი, რომელიც საქართველოში ცხოვრობს უკვე მრავალი წელია და ბევრი კარგი ქართული საქმის ინიციატორია და ის არაერთხელ ყოფილა სხვადასხვა გადაცემის სტუმარი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ქეთევან დედოფლის წმინდა ქეთევანის წმინდა ნაწილების ჩამობრძანების საკითხში და ძალიან ბევრ სხვა მნიშვნელოვან პროექტში. თუმცა ახლა გვინდა ვისაუბროთ იმ ძალიან კარგი ინიციატივაზე, როდესაც დარისპანი საქართველოში დროებით ცხოვრობ ინდოელ სტუდენტებთან ერთად დადის საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და ალაგებს ამ სამწუხაროდ დანაგვიანებულ ჩვენ მშვენიერებას. სხვათა შორის დარპანმა მოიარა მთელი საქართველო და ბოლივუდიდან არაერთი პროდიუსერი ჩამოიყვანა, არაერთი ფილმი გადაიღეს მათ, სადაც ლოკაციად გამოიყენეს საქართველო. დარპან, აი რომ მოგვიყვე, როგორ გადაწყდა ეს იდეა და სად იყავით და რა ადგილები ნახეთ და რა დაალაგეთ თქვენ? ეს ძალიან ისეთია სასიამოვნო და მე ვფიქრობ მისაბაძი, იმიტომ რომ სამოქალაქო პასუხისმგებლობა სწორედ ერთ-ერთი გამოვლინება ესაა, რომ შენ გააცნობიერო ის ლამაზი თუკიში და ტურიზმზე ლაპარაკობდა ჩასვლა გვინდა, იქ სასამთროს ქერქები და რაღაც უბედურება არ უნდა დავყაროთ და არ უნდა დავდოვოთ. გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიდი მადლობა დღევანდელი დღის მოსასწრებისთვის. ჩვენ ეს აიდეა იმიტომ მოვიდა, ის პანდემია რო დაამთავრდა, აქ მოწყენილი სტუდენტები იზრდა, რა გავაკეთო არ იციან, სწავლა არ იყო ახლა იმ პერიოდში და მეთქი მოდი დავიწყო პიკნიკით. და პირველი პიკნიკი დავგეგმე კუსტუმადან მტაცმინდამდე ფეხით. რო ავდიოდით, ჩვენ მაშინ არ ხონდა პარკები წაგებული, მაგრამ ნახე ძალიან ბევრი ბოთლები, პლასმასები გზაში, ხო. და იდეა მომაწოდა ერთ-ერთი ქართველი მეგობარმა, ესაც ჩვენთან ერთად მივდივართ, ქართველი მეგობრები ვყავდა ჩვენთან ერთად და შემდეგზე ხوار გავაკეთო ესე რომ აი ეს პარკები წამოვიგოთ, თან პიკნიკი გავაკეთო, თან ესას გავწმინდო. ძალიან კარგი იდეა იყო, მომეწონა და გადავწყვიტე რომ დავიწყო თან ესი სტუდენტებისთვისაც ძალიან კარგია. ინდოეთში ეს უკვე ძალიან მიგებული არის, რომ თქვენ საზოგადოებისთვის როგორ აბრუნებთ, სადაც ცხოვრობს რომელი საზოგადოება, რაღაცა უნდა გააკეთო, რომ რამენად იქ რაღაცა უკან დააბრუნო და ეს სტუდენტებს თან რო ვისაუბრეთ, რომ ეს იდეა ყველას ესე მოეწონა, თან ახლა ჩვენ არანაირი არავისი დახმარების გარეშე ის სტუდენტები თვითონ აგროვებენ ფულცას, აი პარკები და ტრანსპორტირების ფული, რომ მივიდეს ადმე და ჩვენ პირველი გადავწყვიტე სიონის ტბასთან ახლოს. პირველი ტურზე ჩვენ ვიყავით 64 დიდი ავტობუსი, თან ავტობუსი 50 ადგილი იყო და ავტობუსი რომ მოვიდა დაგროვდა ბევრნი და მეთქი ადგილი არ არის, არაუშავო ფეხზე დავდგებითო და კარგი იყო პირველი დღე სიონის ტბასებით ვიყავით, იქაური მერი ბატონო მე თამაზ მე ჭორმა ძალიან დაეხმარა. ბოლოში არს ველოდებოდი, ესეთი სუფრა გაშალა ყველასთვის და ძალიან კმაყოფილი იყო ყველა სტუდენტი. მეორე ჩვენ გავაკეთეთ აქ არაგვის პირზე, იქ რომ მივდივართ გუდაურისკენ, ჩანს გზაში ძალიან ბევრი ბოთლები ყრია და ფასანაურისთან ახლოს არის ერთ-ერთი ინდოელმა გაახსნა იქ რესტორანი და თან ასეც იყო რომ იქ დავწდებით, პიკნიკის გავაკეთეთ და იქას ერთი დღე იქას სადღაც 35 სტუდენტამდე ვიყავით. ეხლა ბოლოს მესამე, იმიტომ ძერ ეს ყველაფერი დაწყებული არ არის თვენახევარია ძერ. და მესამეთ ვიყავით ძალიან მიგვარს ქუთაისი და ქუთაისში რო ვიყავით, ვიყავი მერიასში, შევხვდით
მეთქი ესეთი იდეა მაქვს და პირველად ვამბობ მეთქი არ ვიფიქრო რომ დახმარებით მოვედი ჩვენ თვითონ გავაკეთებს პროსტა დახმარება ამაში ჭირდება რომ ერთ-ერთი თანამშრომელი არბან აი ძალიან საინტერესოა როგორ დაგეხმარნენ ისინი სწორედ ეს მინდა მე გადაცემის მეორე ნაწილში ქუთაისზე და კერძოდ მიტროფან ელაღიძეზე უნდა გავაგრძელოს საუბარი მანამდე შემინდა კითხვა აი რო ხედავდნენ რომ ინდოელები განან და ალაგებენ საქართველოს თვითონ ადგილობრივები როგორ იქცეოდნენ გეხმარებოდნენ თუ როგორ მოყვა მე უკვე გაგრძელება საინტერესო იყო ძალიან პირველი მეორე მესამე ყველა ტურში როცა მივდიოდი და ჩვენ ხო ტრანსპორტირებით დავდივართ ძერ პირველი ვინც მზღოლი ჩვენთან ერთად არის ესაც ჩვენთან ერთად იწყებს აუ ერთი ფახრკი მეს მომენტი მე იქ სიონთან რო ვიკავი იქ მერის თანამშრომელები იყო იმათ მას დაიწყო ჩვენთან ერთად დალაგება და ბოლოს ქუთაისში რო ვიკავით იქას მერის თანამშრომელი იყო იმანას დაიწყო ჩვენთან ერთად რო ნახა და იქ უკვე მარტო აქამდე ყველგან მივდიოდი თბილისის სტუდენტები იქ უკვე შეერთდნენ ჩვენ ქუთაისში ინდოელი სტუდენტები რო სწავლობენ კაკეწერეთელი უნივერსიტეტში ისინი ჩვენთან ერთად სამი მარშრუტკით ვიკავი და სამივე მარშრუტკის მზღოლემას დაიწყო ჩვენთან ერთად საინტერესო იყო როცა გზაში მანქანები მოძრავდნენ ჩერდებოდნენ ვიდეოებს იგებდნენ მე თითების აჭვენებდნენ რომ აუ რა მაგარი საქმეს აკეთებ და სასიამოვნო იყო ბავშვებისთვის იქ რო ვიკავი მუხრანის ტყეში ქუთაისში იქ ხეიფობდნენ და რომ ნახა რომ ჩვენ წვინდავთ იმათ მას თავისი სადაც იხეიფეს თვითონ დაიწყო მე რომ პარკები მოგვესიო ჩვენ არა გვახო და კარგია ბავშვებისთვის და სტუდენტებისთვის კარგია რომ ესეთი საქმე რო აკეთებენ სწავლასთან ერთად იმათთვისაც კარგია და მართლა დახმარებისთვის რას ჩვენ გვინდოდა ახლა ისეთი მეტი არაფერი არ გთხოვ ეს გთხოვ რომ ჩვენ სადაც რომ მივდივარ ადგილობრივი თანამშრომელი თუ არის ცოტა ძერის ადგილი ჩვენ არ ვიცი სადაც მივდივართ და ხო დასარეგება და დახმარება ეგ არის რომ მეორე შეიძლება ვიღაცა მოვიდე და რაღაცა ჩვენ თქვა რომ აი რას აკეთებ თქვენ ხო უცხოელები ვართ მაინც და ადგილობრივი ერთი თანამშრომელი ან ორი ჩვენთან ერთად არის ეს უკვე ძალიან კარგად ეხმარება ჩვენ საქმეს დარპან ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია რომ ეს სტუდენტები ესე საინტერესოდ ატარებენ დროს მით უმეტეს როცა COVID-19-ია და ასევე მე ძალიან მიხარე ინდოეთში როდესაც ვიყავი ჩვენ გადაცემის ჩასაწერად ძალიან ბევრი სტუდენტი ან მათი ოჯახის წევრი შემხვდა იქ რომლებიც აქ ჩამოდიან სწავლობენ და მერე ბრუნდებიან უკან რომ ეს სამედიცინო განათლება ძირითადად ისინი სამედიცინო სასწავლებლებში სწავლობენ რომ მოახმარონ საკუთარ ქვეყანას ხო რამდენად მნიშვნელოვანია და აი ვთქვათ ჩამოსული სტუდენტიდან რამდენი პროცენტი ბრუნდება უკან და რამდენი მაგალითად შეიძლება დარჩეს ან შერეული ოჯახები შეექმნას, მაგრამ ძირითადად მე როგორც ვიცი 99% უკან მიდის, ხო? სამედიცინო სტუდენტებისთვის, იმიტომ მედიცინა ერთ-ერთი ინდოეთში ძალიან პატივსმული დარგია და ვინც აქ მედიცინის სწავლებისთვის მოდის, შეიმიძლია თქვა 99% უკან დაბრუნდება, იმიტომ იმათთვის იქ უფრო ესეთი კარიერა ექიმის სფეროში, რომ არ ჩერდება აქ დაამთავრებს და დაბრუნდებიან უკან ინდოეთში. არც ერთი სტუდენტი მე არ მინახავს, ვინც აქ უკვე ოჯახი შეექმნა და აქ დაარჩენენ, როგორ კი სხვა ბიზნესმენები არიან, ვინც აქ დაარჩენენ და ოჯახი შეექმნა, მაგრამ სტუდენტი არც ერთი აქ დღემდე არ მინახავს, რომ ვინმე აქ დაარჩენილი იყო და აქ ყავდეთ ოჯახს. ძალიან მომწონს ხოლმე როცა ვნახულობ როგორ სწავლობენ ისინი ქართულ სიმღერას, ქართულ ფოლკლორს და მე როგორ ჩადიან და უკვე ინდოეთში როგორ ეწევიან ქართულ პოპულარიზაციას. მე როგორც ვიცი, შენ აქტიურად გინდოდა ჩატარდა ძალიან კარგი ფესტივალი ინდოეთში, ქართული ინდური ფესტივალი, სადაც არაერთი ანსამბლი იყო და ჩვენ თვითონ ვიყავით და ვაჩვენეთ ჩვენს მაყურებელს როგორ ჩაატარდა ეს ფესტივალი ტელემედიის მაყურებელმა ნახა. ხო არ იგეგმება კიდე COVID-19-ის დასრულების შემთხვევაში და აქვე მინდა მითხრა რა მდგომარეობა ინდოეთში ამ პანდემიასთან დაკავშირებით ახლა. ის პირველი ჩვენი ფესტივალი ძალიან ესეთი მართლა კარგად ჩატარდა და წარმატებულად ჩატარდა, იქვე უკვე დაიგეგმა მეორე და მესამესაც. თქვენ გაგცოს ალბათ ჩვენ ერთ-ერთი დეპუტატმა დაუპატიჟა და ის მუმბაიდან არის და იმან იქვე თქვა რომ შემდეგი იქნება მუმბაიშიო. მაგრამ დაიწყო ეს პანდემია და თორე აქამდე მე მგონი ერთი ტური კიდევ იქნებოდა. იქ ეხლა ინდოეთი არის მსოფლიოს მეორე ნომერზე სამწუხაროდ.
გავრცელებულია ახლა ბოლო დღეებში სადღაც 100-800 შემთხვევა არის დღეში და გამოზამრთელების ციფრსაც იზრდება ახლა 77.3%-ია გამოზამრთელებელი მაგრამ მაინც ის ტემპი იზრდება იმიტომ იქ ცხოვრობენ ძალიან ესე ახლოს და პატარა ტერიტორიაზე ბევრი ხალხი რთულის იქნებოდა 1.3 და რთული იქნებოდა ამიტომ გუბიან კი დაიწყო მაგრამ ჩვენ გადავრცით სანამ იწყებოდა ჩვენ უკვე უკან დააბრუნდით თებერვალში მე აპრილში დაიწყო იქ მაგრამ დღეს სამწუხაროა რომ არის მსოფლიოს ნომერ მეორეზე სადაც ყოველდღე იმდენი მეორე ეს არის რომ სიკვდილიანობა ცოტა ძალიან და გამოზამრთელების ტემპის ახლა იზრდება და მე მგონი მალე წამალსაც გააკეთებენ ინდოელები ბევრი ახლა მე კონტაქტები და მეუბნებიან რომ ჩვენო არ სამანტყოფოში კი არ მივდივართო საახში რაღაცა წამლებს ვაკეთებ და იმით ვკურნალობთ და უკვე კარგად ხდებიან ან კარგი მე ჯანმრთელობას უსურებ ყველას იმიტომ რომ მოვიდა დრო ალბათ რომ უკვე გამოიგონებენ რაღაცას იმედია ყოველ შემთხვევაში წარმატებებს გისურვებ დარისპან პაშერი საქართველოს ცხოვრები ინდოელი პროდიუსერი მენეჯერი და კარგი ადამიანი იყო ჩვენი სტუმარი მე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით და ჩვენ საუბარს დიდებულ მიტროფანელ აღიძეზე გავაგრძელებთ ვინც გიყვართ ვისაც სცენაზე თუ ეკრანზე ხედავთ და ვისთან შეხვედრაზე ცოცნებობთ თქვენ შეგიძლიათ ჩვენი თანამოსაუბრე გახდეთ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ინოვაციური ტექნოლოგია არტევორ ვაასი ოფთალმოლოგიის ახალი ერა კომპანია კარლ საისი ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები. დაგიბრუნდით ისევ ძვირფასო რადიო მსმენელებო და მე მინდა ახლა გიამბოთ მიტროფანელ აღიძეზე გამორჩეულ ადამიანზე რომელზეც ყველაზე მეტად ადამიანებს ინფორმაცია აქვს როგორც არაჩვეულებრივი ლაღიძის წყლების შემქმნელზე სინამდვილეში მისი ბიოგრაფია საოცრად დატვირთულია საოცრად ბევრს მოღვაწეობდა წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებაში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი იყო და ყველაფერს აკეთებდა რომ მისი ფინანსები რაც ქონდა გაეცა რომ ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოებას ძალიან მეტი ახალგაზრდისთვის მიეცა განათლება ის ძალიან ბევრ გამოცემას აფინანსებდა მაგალითად ილია ჭავჭავაძის აჩრდილი აგიწერეთლის გამზრდელი და სხვა არაერთი გამოცემა სწორედ პირველმა მან დააფინანსა და მისი დიდი წყალობა იყო რომ ეს დიდებული მწერლები ახერხებდნენ რომ გამოცემულიყო მათი ნაწარმოებები სხვადასხვა მე უკვე როდესაც თვითონ შეექმნა პრობლემა და დასაჭერად ჰქონდა საქმე ილია ჭავჭავაძემ დაიარა მოაგროვა ხელწერილები და სწორედ მათმა ძალიან დიდმა გულის ხმიერებამ გადაარჩინა მიტროფანელ აღიძე დაჭერას თუმცა მანაც ბევრჯერ გადაარჩინა მაგალითად ლეო ქიაჩელი რომელიც ციხეში იჯდა და მიტროფანელ აღიძემ გვირაბიც კი გათხარა რომ გამოეყვანა და რამდენიმე ადამიანი სიკვდილით დასჯას გადაარჩინა მიტროფანელ აღიძე დიდი საზოგადო მოღვაწე იყო მაგალითად ქუთაისის ქალაქის განათება სწორედ მიტროფანელ აღიძემ დააფინანსა ქუთაისის თეატრის განათებაც მიტროფანელ აღიძემ დააფინანსა მისი მოღვაწეობა დაიწყო კოკოჩაშვილების აფთიაქში აი რეზო გაბრიაძე როწერს კოკოჩაშვილების ძაღლმა დაგლიჯავა ეს ცნობილი აფთიაქი იყო სადაც მან დაიწყო თავისი მოღვაწეობა და შეისწავლა ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია მე უკვე ევროპაში გააგრძელა სწავლა და მან გადაწყვიტა რომ ქართულ ჯიშებზე დაყრდნობით შეექმნა ეს არაჩვეულებრივი წვენები რომელიც განსაკუთრებულად საჭირო და გემრიელი იყო აი ეს ცნობილი თამუნია რომელიც პოეტ და მუზა იყო განსაკუთრებით ცისფერყანწელების ტიციანის თუ სხვანი სწორედ მასთან ლაღიძის წყლებში მუშაობდა გამყიდველად და ცნობილი პოეტები კაპიკს იაწებებდნენ რომ შესულიყვნენ და ვინმე ჯერ წვენი დაელია და მე მეორე და მესამე დრო ენახათ მშვენიერი თამუნია ვინმე ეპატიჟებოდნენ რომ მეორედ შესვლის მიზეზი ჰქონოდათ ლაღიძის წყლებში მიტროფანელ აღიძემ
ასევე ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ახალგაზრდების განათლებაში, რომ წასულიყვნენ საზღვარგარეთ, მიიღოთ განათლება და სხვათა შორის როცა უკვე რევოლუცია მოხდა, მიტროფანე ლაღიძის ქარხნის მუშებს მიადგნენ, რომ აი ვინც იტყვის ცუს მიტროფანე ლაღიძეზე, ჩვენ მას გავათავისუფლებთ და სწორედ თქვენ დაგნიშნავთ მის ადგილასო და წარმოიდგინეთ, როგორ უნდა ეცხოვრა ამ ადამიანს და როგორი ღირსებით უნდა მოქცეოდა საკუთარ მუშებს, რომ ვერც ერთი ადამიანი ვერ ნახეს, ვერც ერთი, რომელიც გამოვიდოდა და მიტროფანე ლაღიძეზე რაიმე ცუს იტყო და ასევე იყო დავით სარაჯიშვილი და ამ ორი ადამიანის ქარხნის მუშები თან ვერ მოიძებნა ვერც ერთი უღირსი, რომელიც მოიტყუებოდა საკუთარი კეთილდღეობის სანაცვლოდ და აი ასეთი ღირსების მქონე ადამიანები მოღვაწეობდნენ საქართველოს სხვათა შორის ერთხელ მერაბ კოკოჩაშვილი იხსენებდა ძალიან საინტერესო ისტორიას, აი სწორედ მისი ნათესავები იყვნენ ის კოკოჩაშვილები, რომლებიც ქუთაისში ერთ-ერთი პირველი აფთიაქი დაარსეს და შევედითო თბილისში ლაღიძის წყლის დასალევათო და აი ძლივს მოვაგროვეთო ხურდები რო გვეყიდაო და უცბათო რომ მომაწოდა ამ ქალბატონმაო გამივარდა ჭიქა გამიტყდაო და რო უნდა გამოვიქცეო მწდა ეს ქალბატონიო ვინც წვენი მიყიდა და ქუდი გამომგლიჯაო და ნუ ქუდოთ როგორ წამოვიდოდიო და დეიდა დამიბრუნეთო ფული გადაიხადე ჭიქისო ფული ჭიქის კი არა წვენის დასალევი ძლივს მოვაგროვეთო და შეიყვანეს თურმე მიტროფანე ლაღიძესთან კაბინეტში რომელიც ევროპულად გამოწყობილი იჯდა და რო უთხრეს რომ აი ეს არის ის ყაჩაღი რომელმაც ჩვენ ჭიქა ეხა და ესე ცუდად მოიქცაო მიტროფანე ლაღიძე ამდგარა და უკითხავს რომ რა გვარის ხართო ახალგაზრდაო და ბატონ მერაბს რო უთქვამს რომ კოკოჩაშვილიო მიდაუბრუნეთ ამ ახალგაზრდას ქუდი დაალევინეთ წვენი და გაუშვით სახლში აი ესე დიდსულოვნად გავმასპინძლდა იმიტომ რომ ალბათ კოკოჩაშვილი რომელი გვარიც მისთვის სულ ერთი ნამდვილად არ იყო აი ესე გამოხატა მის და დამოკიდებულება და როცა დიდებულ ადამიანებზე ვლაპარაკობთ ხოლმე აუცილებლად ჩვენ უნდა გავიხსენოთ ხოლმე ესეთი ღირსეული ადამიანები და მე შევეცდები რომ ყოველ სამშაბათს გადაცემის ცვლილობის დროს თითო ესეთი ადამიანის შესახებ ვილაპარაკოთ იმიტომ რომ მათი ღვაწლი მართლა ფასდაუდებელია და ჩვენ უნდა დავაფასოთ ამ ადამიანების შრომა. მე მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით, კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ხელოვანთა უხილავი მხარეები. ის, რაც არ იცით მათ შესახებ და რისი გაგებაც გინდათ. ყველაფერი თეატრის, კინოს და მსახიობების შესახებ. ყოველ სამშაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ნიკოლოზ სულუგიძე რადიო იმედზე გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ინოვაციური ტექნოლოგია არტევორ ვაასი ოფთალმოლოგიის ახალი ერა კომპანია კარლ საისი ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯს ქმნის მხოლოდ ახალი ტექნოლოგიები.